Магисалме бит, меко препо. Сам теперол скипати, че бит астроминералогиис онлайн лекциасе. Ძალიან ისეთი საინტერესო შეხვედრა მაქვს თქვენთვის მომზადებული. ვისაც გაინტერესებთ მინერალები, ვინც იკვლევთ მაგალითად პირადი რუკით, როგორ გამოიყენოთ, ან უბრალოდ რაღაც ცხოვრების ახლა რაღაც ეტაპი გაქვთ და თქვათ გინდათ რომ შეარჩიოთ კონკრეტული მომენტისთვის მინერალი, ან ზოგადად გინდათ გაერკვეთ ქვეებში, ახლა კი მაქვს ვიდეო ზოგადი მიმოხილვა მინერალების რა ქვა, რა ენერგია, რომელ ქვას რომელი როგორი ენერგეტიკა აქვს, რა დროს უნდა ვატაროთ, მაგრამ აი აქ ვიწრო ჯგუფში მექნება როგორი შემოთავაზება იცით, რომ მონაწილეების რუკებით შემიძლია გაჩვენოთ როგორ ხდება ხოლმე, ჯერ ასტროლოგიური კუთხით როგორ ხდება მინერალების შერჩევა. შემდგომ მექნება ჩართვა მონაწილეებთან, მაგალითად თქვათ რა პერიოდი აქვს ახლა, რა ინტერესებს და ამის მიხედვით შეგვიძლია თან შევარჩიოთ მინერალი, თან თქვენს დააკვირდეთ, ინფორმაცია მიიღოთ, როგორ პერიოდში ვიყენოთ, მეც შემ გამოცდილებებს გაგიზიარებთ, თქვათ, რა პერიოდში მეკეთია, რომელი ქვა, თქვათ, როგორ წმენთ, როგორ მუშაობ ქვებთან, ეხლაც, მაგალითად, თიზროლი მაქვს თქვენთვის საჩვენებლად, ინფორმაციასთან მუშაობისას თიზროლი ყველაზე კარგი მინერალი არის. Да, ძალიან ისეთი, ну, чемთან ალბათ იცით, რომ ზედაპირულად არაფერი არ არის ხოლმე. ბოლომდე ჩავყვებით ხოლმე თემას და გეპატიჟებით ესე ჯგუფურ ლექციაზე. Да, აი მაქსიმალურად ვეცდები, რომ ყველას კითხვებს კი ვუპასუხო. ვეცდები, რომ მაქსიმალურად, ну, თან მინერალები მექნება და თან გაჩვენოთ უკვე, ვთქვათ, რომელი ქვა როგორ გამოიყურება. ვეცდები აგეხსნათ უფრო როგორი არის ყალბი ქვები, როგორი არის ნამდვილი ქვები, განსხვავებები, ანუ რა არის უფრო შემოსული ბაზარზე ხოლმე გაყალბებული ქვების და, ну, ფაქტიურად მე რო ასტროლოგიაში დავიწყე ფეხი შემოდგმა წლების წინ, პირველი ჩემი უფრო ასტრომინერალოგია იყო, უფრო ეს იყო ჩემი ინტერესი და, ну, მე მიყვარს ძალიან ქვები, მათთან მუშაობა და ბევრი ალბათ მიცნობთ, რომ აი წლების წინ 10 წლის წინანდელ ვიდეოებშიც კი მინერალებზე საუბრობდი, ვიკვლევდი, ძალიან ბევრი ვისწავლე, ბევრი წავიკითხე ამ სფეროში და, ну, აი მაქსიმალურად მინდა რომ გაგიზიაროთ ეს გამოცდილება, ეს ცოდნა და ეს არ იქნება რა თქმა უნდა ფართო ესეთი საჯარო ონლაინ შეხვედრა, ამიტომ რომ იქ ვეცდები რომ ყველას ათითაოდ კითხოთ, თქვათ, თქვათ, ვის რა ინტერესებს, ათითაოდ დაგისვათ კითხვებიც და პასუხებიც გაგცეთ და რაც თავარია, გაჩვენოთ როგორ ხდება პირადი რუკის მეშვეობით მინერალების შერჩევა. მე უკვე მონაწილეებს, რომლებიც არიან უკვე ამ დახურულ ჯგუფში სპეციალურად ამ ლექციისთვის, მათ გამოვართვი დაბადების მონაცემები და ვაპირებ, რომ მათი რუკებით ვიმსჯელო ეკრანზეც ვაჩვენებ მათ რუკებს და ავხსნი, თქვათ, რატომ ვურჩევ ამ და ამ ქვას, ასევე ვკითხავ რა პერიოდი აქვს ახლა ცხოვრებისეულად და აი ესე დეტალურად მექნება უფრო სიღრმისეულად მინერალებზე მიმოხილვა. ჩემი, თქვათ, მიზანი ის არ არის, რომ ახალ ქვები შეუდგინო ადამიანებს, ხო, იმიტომ რომ ვინც პირად რუკაზე მოდიან ჩემთან, აუცილებლად მათაც ვეუბნები ხოლმე, თქვათ, რომელი ქვა მათთვის უკეთესია, მაგრამ ჩემ მიზანი არის უფრო ლავირება ვისწავლოთ ქვებთან. ერთი არის, რომ ასტროლოგიურად გვაქვს ეს მინერალები შერჩეული, მაგრამ შეგვიძლია იქ ექსპერიმენტებით, შეგვიძლია რაღაც ახალ გამოწვევებთან ისეთი ქვები ვცადოთ, რომელიც შეიძლება მაინცდამაინც ეხლა ამ ეტაპზე არ არის ჩვენთვის, ხო, ეს ქვა, მაგრამ ახლა ყოფილა ჩემთვის არის რამდენიმე ქვა, რომელიც თვითონ პირადი რუკით მაინცდამაინც არ არის ჩემთვის საინტერესო, მაგრამ პერიოდულად ვიყენებდი ხოლმე ამ ქვებს და ვაკვირდებოდი. და მეორე მომენტი არის, როცა ჩვენ გრძნობთ რაღაც გვინდა რომელიღაც ქვასთან ურთიერთობა, უბრალოდ ჩვენ და გავიგოთ რა ენერგია აქვს ამ ქვებს, რომ ვიცოდეთ რასთან გვაქვს საქმე, ანუ ესე დაუფიქრდეთ, მომინდა და გავიკეთო, ესე კი არ ვიმუშაოთ, ანუ რაღაც ზონზე ვიცოდეთ რა ენერგეტიკის ქვები არის უახ, ანუ აი ესე გარშემო, ხო. Да, висац заинтересებთ ეს თემები, მეგობრებო, შეგიძლიათ მომწეროთ მეილზე, შეგიძლიათ Facebook-ზე მომწეროთ და მიიღოთ მონაწილეობა ამ ესეთ დახურულ
საინტერესო ლექციაში იქ მექნება ძალიან ცით პირადი გამოცდილებებზე საუბარი, რა თქმა უნდა, საჯარო სივრცეში რასაც ვლაპარაკობ, ეს პირად შეხვედრებზე ესე არ ვხოლმე, მაგალითად თუნდაც ასტროსკოლის ტრენინგი ჯგუფი მაქვს, ეხლა კარმული ასტროლოგიის, კარმული ესეთი ფიქტიური ზონების დამუშავების ცალკე კიდე ტრენინგი მაქვს, ანუ ამ მიმართულებით ძალიან აქტიურად მუშაობ, ტრენინგები, ლექციები, ეს ყველაფერი თვალელი ადევნეთ, ვისაც გაინტერესებთ პიროვნული განვითარების თემები. საკმაოდ დაემატება კიდე, იმიტომ რომ რამდენიმე ჯგუფი შეივსო უკვე და მომიწევს გამეორება რამდენიმე ტრენინგის მალევე, ვიდრე ვგეგმავდი და თვალი ადევნეთ. რაღაცებს არც ვეღარც ვასწრებ ხოლმე რაღაც ტრენინგებზე, რომ ვიდეოები ჩავწერო და დავდო, ისე ზოგჯერ მალე ივსება ხოლმე ჯგუფი, მაგრამ მაინც ვეცდები, რომ ესეთი მნიშვნელოვანი ტრენინგები რაც არის გაგიზიაროთ. და Facebook-ზეც მაქვს ჩემი გვერდი, სადაც გაეცნობით ამ ინფორმაციებს და ვისაც გაინტერესებთ მინერალოგია, ოღონდ უფრო სიღრმისეულად, უფრო ფსიქოლოგიურად, იმიტომ რომ ეს ფსიქოლოგიურ ტენდენციებსაც ცვლის ქვები და საჭირო არის უფრო სწორი ურთიერთობა მათთან. მაგალითად, ახლა ვაპირებ ასევე ლექციაზეც მოუყვე. მქონდა ისეთი მომენტები ხოლმე, რომ ეს აი ექსპერიმენტებში რო ხარ, ხო იცით, რო გაინტერესებს, აი წერია რო ისეთი მძიმე ქვა არის და ამბობ ნახოთ და ანუ საკუთარ ტყავზე რო გაქრა ყველაფერი გამოცდილი. ეს ყველა მინერალები, რასაც ვამბობ ხოლმე, ის მახსენდება კოსმეტიკის სფეროში რო არიან და ყველაფრის წასმა რო უწევთ ხოლმე და მე ალერგია როს რო აძლევთ ამდენი ახალი პროდუქტის დატესტვა. აი ესე მომდის ხოლმე რა, ახალ ქვებს რო დავტესტავდი ხოლმე და მე წნევა რომ იწევდა და ცოტა რო ხდებოდი, მე არა ეს ქვა ამას არ იზამდა კაცო და კიდევ რო იკეთებ იმ ქვას 15 წუთში ისევ ისე ცუდად რო ხარ და ნუ მე უკვე ერთ მე-13 წელზე უკვე ხვდები. ასე რომ რასაც მოგიყვებით ეს წლების განმავლობაში ფაქტობრივად ერთი მინიმუმ 12 წელი დატესტილი მაქვს სულ პერიოდულად, ტესტავ ხოლმე ახალ ქვებსაც და ვაკვირდები არა მარტო ჩემ თავზე, არამედ გარშემოც. ხა მაგ უამრავი კარგი მინერალოგისგანაც ნასწავლი და დახურულ ჯგუფში შემიძლია გაგიზიაროთ ხოლმე ეს ჯგუფი, ცოტა რაღაც პერიოდი იქნება მე ამ ლექციის შემდგომ და იქაც დავდებ რაღაც ვიდეოებს, საიდან რომელიც ჩემთვის ძალიან საინტერესო არის ხოლმე მინერალოგიაზე. და რა ვიცი, მე მგონია რომ ძალიან საინტერესო იქნება ძალიან დიდი პრაქტიკის, ჩემი პრაქტიკის გაზიარება თქვენთვის და მინდა რომ ეს სფერო ახლა მინერალოგიის ისე არ იყოს, რომ აი კუროს ქვა არის ეს და რაღაც ესეთ ძალიან ესე ზედაპირულ თემაზე არ მინდა ხოლმე რომ დარჩეს ეს მინერალოგია, იმიტომ რომ ძალიან ღრმა და ძალიან ისეთი სერიოზული თემა არის და ამიტომ თქვენ თუნდაც ნახავთ, როცა გაერკვევთ კიდე უფრო მეტად, მიხვდებით რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი სფერო არის ეზოთერულ მიმდინარეობებში. ასტრომინერალოგია არის უფრო ჩემი განხრა, თუმცა ცალკე მინერალოგია ეზოთერული განხრით კიდევ უფრო ესეთი ფართო არის, ანუ არ კეტავს მარტო ასტროლოგიაში თავს, თუმცა ასტროლოგია მე მიჩვენებს ადამიანის ენერგეტიკას, ადამიანის ფსიქოლოგიას, ადამიანის კარმას და აი ეს არის ჩემთვის უფრო ინდიკატორი ხოლმე ქვეები როგორ შევარჩიოთ. პლუს მაინც უყურებ ტრანზიტებს, ეხლა რა ტრანზიტი აქვს ადამიანს, რა პრობლემები შეიძლება ეხლა ქონდეს ან პირიქით, რა ენერგეტიკა აქვს, ხო, ეხლა ამ ეტაპზე და განსაკუთრებით მანდაც ხვდები ხოლმე რომელი მინერალი ჯობია რაღაც ეტაპზე რო ვატაროთ. 3-საათიანი ლექცია გვექნება, მეგობრებო, საკმაოდ ბევრი არის, ну самдес გამიძლევთ, იქამდე გვექნება. ყველაფერი წერია ივენთი მიდევს Facebook-ზე, ახლა Instagram-ზეც დავდებ ამ ივენტს, ამ ვიდეოს ქვეშაც ეწერება რა ღირს კურსის ლექცია, რამდენიანია, რომელ საათზე იწყება, ისე 3 თებერვალს მაგ დაგეგმელი 12 საათზე, მაქვს ალკე ჯგუფი უკვე დახურული, სადაც უკვე მონაწილეები გაწევრიანებულები არიან და გელოდებით, ვისაც გაქვთ სურვილი, მართლა ძალიან კარგი შესაძლებლობა არის ეს, იმიტომ რომ აი ესე ამ კუთხით არავინ არ უყურებს საქართველოში, მე ვინც მინახავს მინერალოგიას,
და ჩემი გამოცდილებაც მე მგონია რომ ესეც საინტერესო იქნება თქვენთვის. ფაქტიურად ფსიქოლოგია, ასტროლოგია და ხო მინერალოგია მაგ გაერთიანებული ერთად, როგორც სისტემები, სხვადასხვა სისტემა, ზოგი არიან მარტო მინერალოგი, ზოგი მარტო ასტროლოგი, ზოგი მარტო ფსიქოლოგი და მე ვცდილობ ხოლმე რომ ეს მნიშვნელოვანი სხვადასხვა მიმართულებები გავაერთიანო, იმიტომ რომ წლები მაგ ყველაფერში ჩადებული, ცალცალკე ყველაფერს ვწალობდი ამებს და მე მგონია რომ ძალიან საინტერესო შეხვედრა და საინტერესო ვიდეო გამოგვივა ლაივი და გელოდებით თქვენზე არის დამოკიდებული, რაც უფრო თქვენ ინტერესს გამოხატავთ, მით უფრო მე შემოგთავაზებთ ძალიან ძალიან ბევრ საინტერესო ტრენინგებს. თუ არ იქნება ინტერესი, რა თქმა უნდა, ვერ შემოგთავაზებთ ესეთ საინტერესო ლაივებს და საინტერესო ტრენინგებს. ამიტომ თქვენზე არის დამოკიდებული რამდენად მომცემ საშუალებას გაგიზიაროთ ეს ყველაფერი, რასაც ვაკეთებ წლების განმავლობაში ჩემთვის პირველ რიგში. და ხანდახა რომ მენანება რომ მარტო ჩემთვის არ იყოს და ხებსაც გავზიარო, მაგიტომ ვცდილობ ხოლმე რომ გავაზიაროთ, არა მე კარგად ვარ ძალიან ამ ინფორმაციებთან, არაფერი არ მიჭირს. ასე რომ გელოდებით და ველოდები ასევე ლაიქებს ხოლმე სხვათა შორის ვიდეოებზე, რომელიც უმაწყდება და სუბოლოში ვამბობ და მე ვერ ხედავ ხოლმე რამდენად ინტერესი არის ხალხთან ჩემი ვიდეოების. ეს მარტო ოთახში რო არ ჩაკეტილი და ჩემთვის რო ლაბარაკო, ხანდახან მინახავე გავიკავო იქიდანაც ესმით და მოკლე დროებით გელოდებით ძალიან ძალიან მთელი გულით, ძალიან საინტერესო ჩართვით და იმედი არის რომ ინტერესი იქნება თქვენი. ეს ახალი პრაქტიკები მაქვს წამოწყებული, აი ხო თუნდაც კარმული ასტროლოგიიდან ლიეწის დამუშავების ლექციის მაქვს ორდღიანი ტრენინგი მაქვს გაკეთებული, ჯგუფი შეიძლება უკვე და გადააჭარბა და დამატება მომწია დღის და აუცილებლად მეორე ჯგუფსაც გავაკეთებ, მეორე ონლაინ ჯგუფსაც გავაკეთებ, თავარია თქვენგან ინტერესი იყოს და თუ გექნებათ სურვილი, მანდაც შეგიძლიათ შემომიერთდეთ და მოკლედ გაგიშვებთ ახლა დროებით, აბა.